Baton Zaza, vidre prezidenti shetavazebaze vitqit, cheram kitkhvaze guipasukhet, ramden unda qopilqo tu ara Georgi Gakharia, iqavit tu ara tken an tkeni partiis tsarmomadgenlebi, es pretenziebi moisminet tu ara da rogoria tkeni pasukhi. Mogesalmebit. Ვესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. აქციებთან დაკავშირებით და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩვენი პოლიტიკური ძალის პოზიცია თქვენ კარგად მოგეხსენებათ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ ყველა აქციაზე, ყველა მშვიდობიან აქციაზე, სადაც ჩვენი ამორჩეველია, სადაც ხალხია და სადაც ჩვენ ვაპროტესტებთ ივანიშვილის მიერ მიტაცებულ გაყალბებულ არჩევნებს და ამ ქვეყნის ავტოკრატიად და პოლიციურ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებას. შესაბამისად, ახლა ზოგ აქციაზე თქვა, ვიქნები მე და შეიძლება სხვა ლიდერები. ზოგ აქციაზე იქნება გიორგი გახარია და იყო ესეთიც, გინახიათ თქვენც. ასე რომ ჩვენ ბოლო აქციებზე არ ყოფილა თავად გიორგი გახარია ამ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ყველა აქციაზე, ჩვენ ხარდაჭერებთან ერთად, ჩვენ პოლიტიკურ ლიდერებთან ერთად ვიქნებით, ვიყავით და მომავალში ესე გაგრძელდება, რა თქმა უნდა. და ამ აქციებზე შესაძლოა ვიყოთ გახარიასთან ერთად, შესაძლოა ვიყოთ ცალკე. თავარია ჩვენთვის ის პერმანენტულობა, ის განგზობადობა, რასაც ჩვენ დღიდან ამ არჩევნების გაყალბებისა ვაკეთებთ და ვფიქრობთ, რომ უნდა გავაგრძელოთ ესე, იმიტომ რომ კომბინაციაში, რაც ჩვენი გეგმა, უცხოელ ჩვენ მეგობრებთან ინტენსიური კონტაქტი, ინტენსიური კონტაქტი, ამ პროტესტის, ლოკალური პროტესტების გამართვა და მტკიცებულებების შეგროვების პროცესი კი დასრულდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ მტკიცებულებების გადაცემის და გაცნობის პროცესი მიმდინარეობს პარალელურად ჩვენ პარტნიორებთან. მაგალითად, ჩვენ ახლახანს ვიყავით ბრიუსელში, გუშინ და ჩვენს პარტნიორებს გავაცანით ის მტკიცებულებები და ის მოსაზრებები, რაც ჩვენ გვაქვს. ასე რომ, როცა კითხულობს ვინმე გეგმას და ჩვენს მოკლედ მიმართულებას რას ვაკეთებთ, არის ეს სამი კომპონენტი: აქციები, ამის განგზობადობა, მტკიცებულებების გაცნობა ჩვენი პარტნიორებისთვის და ასევე ის, რომ ჩვენ ყველა სამართლებრივ გზას, რაც ქვეყნის შიგნით არის, ამის ამოწურვა და თუნებას მომცემ. და აქციებზე გკითხავთ, მოდი ამოვწუროთ, თქვენ თავად არ ხართ აქციების ორგანიზებაში ჩართული, ანუ თქვენი პარტია, ის ვინც არის ორგანიზებაში, ვინც მონაწილეობს, ისინი ამბობენ, რომ არ არის მაინც ეს აქციები მასობრივი. თუმცა თქვენი პარტია ცხადია, ეს 4 ბარიერ გადალახული პარტია იზიარებს, რომ აღქმა არის არჩევნების გაყალბების. ანუ რატომ არ არის უფრო მასობრივი, როგორ გქონიათ აქციები? ჩვენ არ უნდა მოვითხოვოთ ისეთი რაღაცა, რომ აი ყოველ დღე გვექნება რაღაც 100,000-იანი, 150,000-იანი და მაგალითად იგივე გაზაფხულზე როცა იყო 300,000 ადამიანის მონაწილეობით აქციები. მთავარი არის ის, რომ კონსტიტუციის ფარგლებში ჩვენ მშვიდობიანად, ლეგიტიმურად გამოხატავდეთ ჩვენს პროტესტს და ეს პროტესტი იყოს განგზობადი. ანუ ეს არ იყოს შემგუებლობა, თქვათ იმასთან, რომ ივანიშვილმა მოიპარა საბოლოოდ ჩვენთვის ბოლო დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რასაც ქვია არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლა. ნახეთ, ასე ხელისუფლების სამინისტრო მიიტაცა, ყველა ინსტიტუცია მიიტაცა სახალხო დამცველის ჩათვლით. ერთადერთი დარჩა პრეზიდენტი, რომელიც აი ახლა სამართლებრივ მექანიზმებს, რაც მის ხელშია, ამას იყენებს. მე იქ მართველი გუნდი გამოდის და ამბობს, რომ იქ საკონსტიტუციოში ამას არ მიიღებს, იგი უნდა მეორე რაც უნდა გაგაცხოთ, ინდოთ ვიდრე გადავალთ იმ თემაზე. ამას უშუალოდ თქვენი პროფილია. აქციებზე კითხავთ მაინც, ნახავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას, ისინი ამბობენ, რომ ქარიყო საკმარის რაოდენობის ხალხი, ამიტომ ქონდათ მათ ამ ადამიანებს საკუთარი პროტესტის გამოხატვისთვის დრო, ეთანხმებით თუ არა ამ ფორმულირებას, განმარტებას არღვევდნენ თუ არა ეს ადამიანები შეკრებს მანიფესტაციის კარგი. თქვენი გამომიყვანეთ ჩემი სიცოცხლე და მაგრამ მე მაინც იქ შევალ ახლა ამ კითხვის პასუხზე. ანუ საკუთარ სამართლოს არაერთ გზის აქ განმარტებული, რას ნიშნავს ლეგიტიმურად პროტესტის გამოხატვა. გახსოვთ, ადრე იყო 20-მეტრიანი ბარიერის დაწესება, იყო იქ სხვადასხვა ეგრეთ წოდებული სტრატეგიული დაწესებულებებთან, თქვათ, რაღაც შეზღუდვები. მაგრამ საბოლოოდ გადაწყვეტილება ისეთი აქვს საკუთარ სამართლოს და პრაქტიკა ისეთი აქვს ჩამოყალიბებული, რომ როდესაც აქცია მიმდინარეობს 7
მშვიდობიანად და როდესაც აქციის მონაწილეებს ამ შემთხვევაში მონაწილეების რაოდენობა საკმარისია იმისათვის რომ ქუჩის პარალიზება ფაქტობრივად მომხდარია, შესაბამისად იქ არაფერი არ იღვევა. და როდესაც ჩვენ აი ესეთ მშვიდობიან აქციას უხეშ პოლიციურ ძალას ესე უპირისპირებ ადამიანებს აკავებ, რომელიც ტროტუარზე გადაადგილდება, ის შეიძლება აქციაზე არც იყოს ეს ადამიანები, მე რაც ვნახე კადრები, რამოდენიმე შემთხვევა, ისე შეიძლება დამჩა, რომ ტროტუარზე გადაადგილდებოდნენ ორი მაგალითად ახალგაზრდა გოგონა და ერთ-ერთი დააკავეს და მეორე ძალიან ნერვიულობდა, რომ ჩვენ ტროტუარზე მოძრაობდითო. ეს რის თქმის საფუძველს გვაძლევს ჩვენ, რომ ივანიშვილი, როგორც არაერთ გზის მან უკვე გააკეთა წარსულშიც, ამ საპოლიციო ძალების გამოყენებით, მათი უხეში ძალის გამოყენებით, თითქოს ამით რაღაც პრევენციას აკეთებს და დაშინებას, რომ ხალხი ამ სიცივეში არ გამოვიდეს, იქ რაღაც ვინმე მჭავლი არ გამოიყენოს ამათმა, არ დასველდეს რაღაც, მაგრამ ნახეთ, ქვეყნის დემოკრატიისთვის და ქვეყნის ჩვენის კონსტიტუციური უფლებების დაცვისთვის ხელისუფლება რო არაფერს არ აკეთებს და კონსტიტუცია რო გაუქმებულია და ჩვენ მაგისთვის ყავს ზუსტად ეს ხალხი დაქირავებული, ამ დროს უკვე ირთვება ის, რომ ჩვენ ვიცავ ჩვენ კონსტიტუციურ უფლებებს და ეს არ იქნება მარტივი, ეს არ იქნება ერთი და ორდღიანი, ეს იქნება საკმაოდ ხანძლივი პროცესი, თავისი სამართლებრივი მექანიზმებით, თავისი ქუჩაში დგომით, ვიღაცა შეცივდება, ვიღაცა გაიწუწება, ვიღაცას რა მოშივდება, მაგრამ თუ გინდა რომ ქვეყანა რატომ მოგწონს ეს ევროპა, იმ ხალხმა იბრძოლა ამისთვის, რომ მისულიყვნენ ამ დონემდე, სადაც არიან მისულები და საერთოდ ჩვენ მივისწრაფით. ასე რომ ჩვენ გასაკეთებს ჯერ ეს ერთი არავინ აკეთებს და მეორე ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენს დასავლურ პარტნიორებს, რომ ჩვენი უფლებებისთვის ვიცავთ, გვიჩვენებია ჩვენ ესე მაგალითად იო გაზაფხულის აქციებზე და ახლაც მე ვფიქრობ ვაჩვენებთ და სრულიად არ არის აუცილებელი 100,000-იანი და 200,000-იანი მიტინგის ჩატარება, მე თუ მკითხავთ და ანუ ახლა მე ამაში შეიძლება არ ვიყო დედათ გამოცდილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პერმანენტულობა, განგრძობადობა აუცილებლად მერწმუნედ გამოიღებს თავის შედეგს და ავტოკრატიულ ხელისუფლებასაც, პოლიციურ სახელმწიფოს, როგორც ახლა მან ჩამოაყალიბა კონსტიტუციის გაუქმებით და ამ მარტო რაღაც ძალაზე დაფუძნებით, რასაც აკეთებს ახლა ივანიშვილი, ამასაც აქვს თავისი რესურსი. კი ბატონო, ისე ამ აქციის დაშლაზე პარტიის სახელით გამოხმაურება იყო, შეიძლება გამოხრჩაც ცალკეული წევრების განცხადებები, ვისაც ერთობლივი განცხადება არ ყოფილა. ჩვენ პრეზიდენტის ამ განცხადებას, რაც მან გუშინ გააკეთა, მისი გეგმა ცალსახად უერთდებით, ცალსახად მხარს უჭერთ. აქციის დაშლაზე ვთქვი ამ შემთხვევაში. აქციის დასვლასთან დაკავშირებით აქ ვარ წარმოდგენილი ერთ-ერთი ლიდერი და მოგახსენებთ, რომ ალბათ განცხადებაც იქნება, უბრალოდ ეხა მე აქციიდან მოვდივარ, უბრალოდ სახში შევირვინე, ესე ვთქვათ, ჩავიცი შესაბამისადაც მე და მოვედი თქვენთან და შეიძლება ვერ წავიკითხე. აქციასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ჩვენ გვგმობთ ნებისმიერ მშვიდობიანი აქციის წინააღმდეგ ძალის გამოყენებას, როდესაც ეს არ არის ლეგიტიმური, შესაბამისად არანაირი საპოლიციო ძალები არ უნდა იქნეს გამოყენებული. ანუ ამის პარტიის სახელით თქმა იყო თუ არა საჭირო, ამას გეკითხები, თუ ნახეთ სხვა პარტიული სახელების განცხადებები, რომ იყო საჭირო და შეიძლება იყო უკვე გაკეთებული და ან ვერ ნახეთ, ან მე ვერ ნახე, ან შეიძლება იქნება. ან შეიძლება იქნება. მე თუ დამერწმუნებით, რასაც მოგახსენებთ, ეს პოზიცია პარტიის პოზიცია. ნახეთ ნათე ამაზრუშულის და სხვათა განცხადება, თუმცა არც ის პარტიის სახელით იყო თუ არა. პარტიის სახელით მოკეთებ ამ განცხადებას, შეგიძლიათ ესე არ იყოს. ისე ამ საკითხებზეც პოზიცია რაღაც საზოგადოებრივი აზრის ფორმირების მიხედვით დგება ხოლმე, ანუ უნდა გავრცელოს თუ არა პარტიამ განცხადება, თუ საჭიროება როგორის მიხედვით, თუ გაგაკრიტიკებენ შემდეგ გავრცელდება თუ არა. ძილითადად ძალიან ადრე ვიწყებთ ჩვენ მუშაობას, ჩვენი დღის წესრიგი ესეთია, რომ ძალიან ადრე პარტიის ლიდერი ძალიან ადრე იწყებს მუშაობას, შესაბამისად პოლიცაბჭოს და გუნდის წევრებიც ჩვენც ადრიანად გვიწევთ მუშაობის დაწყება გვიწევს და აქედან გამომდინარე ერთობლივად ეს ერთი კაცის მიღებული გადაწყვეტილება არ არის და ეხა პოლიცაბჭოში მოგახსენებათ ათეულობით ადამიანია და ყველას აზრს ვითვალისწინებ და საბოლოოდ როცა ეს განცხადება და მისი ნარატივის ჩამოყალიბება ხდება, ეს რაღაც გარკვეულ დროს მოითხოვს. კარგი, საკონსტიტუციო დავა ახსენეთ, სარჩელი რომელიც წარადგინა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბაშვილმა, თქვენ საუბრობდით ქართული ოცნების ლიდერების განცხადებებზე, ეს უკვე გიქმნით განცდას, რომ ამ სარჩელს საერთოდ არ მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო, აი რა პროცესელოდებით ახლა წინ? ნახეთ, მე გავყოფდი თქვენ შეკითხვას, უბრალოდ ჩემ პასუხს გავყოფდი ორად. თქვენ ახლა აქ რაც არ უნდა მაღალი დონის იურისტი
ყავდეთ სტუდიაში და ამ შეკითხვას უსაუბრეთ. აი, მაგალითად, იგივე თქვენმა კოლეგებმა დამისვეს ქუჩაზე ჩეს შეკითხვა, რომ აი, რას ფიქრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტმა სარჩელი წარადგინა და რა მოლოდინი გაქვს საკონსტიტუციო სასამართლოდან. ეს საკონსტიტუციო სასამართლო და ჩვენი ქვეყანა ეხა რომ არ იყოს გასული კონსტიტუციური ჩარჩოებიდან, ჩვენ რო გქონდეს აქ დამოუკიდებელი სასამართლო, აქ რომ იყოს დაცული კონსტიტუციური პრინციპი კანონის უზენაესობის, სამართლიან სასამართლოს პრინციპი, ჩემი შეკითხვა იქნებოდა რა თქმა უნდა პროგნოზირებადი და მე გეტყოდით რომ აი ესე უნდა მოიქცეს კანონ ჩარჩოებში საკონსტიტუციო სასამართლო. მაგრამ როდესაც იქ ყავს 6 მართული მოსამართლე და მათ მე პირადად არაფერს არ ვერჩი, არაერთ გზის მითხვია მე ეს თქვენთან სტუდიაში. უბრალოდ მათი გადაწყვეტილებები აჩვენებს რომ ისინი არიან ლოიალურები ქართული ოცნების მიმართ, კონკრეტულად იმართებიან ჩვენი ინფორმაციით ბიძინა ივაშინიშვილის მიერ, რომელიც რასაც უბძანებს მათ, იმას გადაწყვეტენ. აქედან გამომდინარე, აი ნახე ხა მეორე აი პროცედურა როგორია, სანამ 9-ს პლენუმამდე მივა საქმე საერთოდ. მეორე ნაწილში გცემთ პასუხს. ვინაიდან ესენი არ არიან დამოუკიდებლები, ახლა მე რო თქვენ გითხრათ რომ ისინი მოიქცევიან კანონის შესაბამისად, ეს არ იქნება მართებული და არ იქნება ჩემგან სწორი. ვინაიდან ძალიან უმადური იქნება ესა, მაგრამ ჩვენ მაინც შევეცადოთ აი რაც წერია კანონში, იმის მიხედვით რა შესაძლო ვარიანტები შეიძლება იყოს. მე რაც მოусმინე ახლა ქართული ოცნებას რო თითქოს კონსტიტუციონალისტები ყავთ, მაგრამ ვიღაცას რო დააწერიეს და მე წაკითხულიც რო არა აქვს და შინაარსიც რო ვერ გამოაქვს იქიდან რო კითხულობენ კონსტიტუციას, ისინი ამბობენ რომ მიმართება საერთოდ არა აქვს ამ სარჩელსო, არც პრეზიდენტის სარჩელსო და არც 30 პარლამენტარის სარჩელსო. Ну, თუ მათი სამართლით ივანიშვილის სამართლით ვიხემძღვანელებთ, მაშინ მიმართება არ აქვს. მაგრამ თუ ჩვენ ამას კარგად შევხედავთ, მაშინ მიმართება შესაძლოა დამოუკიდებელმა სასამართლომ დაინახოს. და აქვე მე გეტყვით იმ შემზღუდავ, მზღუდავ მექანიზმებს, რაც საკუთარ სასამართლოს შესახებ ორგანულ კანონში არის ჩადებული. ეს არის ის წელიწადნახევრიანი შემზღუდვა, როდესაც რაც თქვენ ახლა შესაძლოა ქუჩი ახსენეთ. არ შეძლიათ მიიღონ გადაწყვეტილება არჩევნებთან მიმართებით. ზე ვერ მიმჯელებთ, მაგრამ როდესაც შენ რაღაც ნორმატიულ აქტს ხდი სადაო და მიგაქვს საკონსტიტუციო სასამართლოში და იქ ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ ორგანული კანონი, რაც სახელმძღვანელო დოკუმენტია, რითაც მუშაობს საკონსტიტუციო სასამართლო, ესე ვთქვა და იღებს გადაწყვეტილებას, თუ ის ნორმა გიშლის ხელს, მაშინ ისიც უნდა გასაჩივრო. ეს უბრალოდ ახლა თქვენ რო გისმენთ. გარდა ამისა კიდე ნახეთ რა ხდება. ხო იძახის ოცნება რომ ჩვენ დავნიშნავთ პრეზიდენტ თუ არ დანიშნავს ხდომას, ჩვენ მაინც დავნიშნავთ პირველს ხდომას. ნახეთ, ამით ისინი ცალსახად დააგვევენ 38 მურს, იმიტომ რომ პრეზიდენტს აქვს კონსტიტუციაში ჩვენ თუ კარგად წავიკითხავთ და ჩავწვევით, ეგრეთ წოდებული სამი სახის უფლებამოსილება. ეს არის ექსკლუზიური უფლებამოსილება, ეს არის არაექსკლუზიური უფლებამოსილება და ეგრეთ წოდებული ზეექსკლუზიური უფლებამოსილება. ჩვენ ეს შემთხვევა გვაქვს ახლა ზეექსკლუზიური უფლებამოსილება და რატოა ზეექსკლუზიური? ანუ თუ იმ შემთხვევებში მაგალითად პრეზიდენტ თუ არ განახორციელებს რაღაც ქმედებას, იქ უკვე გაწერილია კანონმდებლობაში, რომ ამას ვიღაცა აკეთებს. ეს არის არაექსკლუზიური. არის მეორე უფლებამოსილება, უბრალოდ ეს არის ხო არაექსკლუზიური. არის ასევე ექსკლუზიური, როდესაც პრეზიდენტი გამოცემს ამას და სხვა ვერ გამოცემს და ეს ის შემთხვევაა, ანუ როდესაც პრეზიდენტ შეუძლია მაგალითად ეს აქტი გამოცემს და არც არ არის მოწესრიგებული, რომ ეს ხმას ვინმე შეუძლია. რა ხდება ამ დროს? ესე იგი, სხვა კონსტიტუციონალისტების კონტრარგუმენტები, რომ რამდენი იურისტიც არის, იმდენი აზრი იქნება ამაზე თქო. ხო გითხარით თავიდან? ახლა მე საკონსტიტუციოში რო ვიყო, მაშინ ახლა მე რასაც ვამბობ, ამის დამაგრება მოხდება ჩემ გადაწყვეტილებაში. მაგრამ ახლა რასაც გეუბნებით, ეს არის ვერსია. ხო და ნახე რა რას ვამბობ. თუ ისინი მაინც ჩანიშნავენ ამას, მაშინ საკონსტიტუციო სასამართლოს აქ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იურისდიქცია, რასაც ქვია კომპეტენციური დავა და თუ პრეზიდენტის ნაცვლად ამას, ანუ თვით შემოქმედებას, ესე ვთქვათ, თვითნებობას ჩაიდეს მაგალითად პარლამენტში შეიკრიბებიან, მაინც მეორე დღესვე შეუძლია საქართველოს პრეზიდენტს მეორე სარჩელი წაიღოს საკონსტიტუციო სასამართლოში და მოითხოვოს
ამის განმარტება ხო არ შეიჭრენ ისინი ამის უფლებამოსილებაში. ეს არის უკვე კომპეტენციური და დაუბრუნდეთ და მაყურებლის შეტანილია. ხო, რაც უკვე უფრო გასაგებად რომ ავხსნათ არის 25 ნოემბერი და არის ეს სარჩელი, ანუ რეკორდის დამყარება მოუწევთ მორიგი რეკორდის თუ არის თქვა შესაბამისი დაკვეთა და თქვენ ამბობთ რომ ასეთი დაკვეთა იქნება. ანუ კანონს არ დაარღვევენ ვადებში, ვინ დროვის სასარგებლოდ მუშაობს. ერთი რეკორდი ნახეთ გათენებული რამე სასამართლოში, ხომ, როცა იყო სისტემის ინტერესი. გეტყვით, გეტყვით, ახლა რადგან ტექნიკურ როგორ ხდება ტექნიკურადაც აინტერესებს. რადგან ტექნიკურ დეტალებს შევედით, ახლა გეტყვით. კონსტიტუციური საკონსტიტუციო არჩევნებს შედის საკონსტიტუციო სამართლოში, იქ არის სამდღიანი ამ ტექნ თუ რაიმე ტექნიკური რაიმე ხარვეზე არის იქ, რაღაცა ისე დასასრულთ არის სამდღიანი ვადა. დღე შეიძლება პრეზიდენტობა. შესაბამისად 3 დღე ჭირდება ამას, რომ ეს ტექნიკური რაღაცები იქ. შესაბამისად ხუთშაბათს დამთავრდება. შესაბამისად ახლა ვინც იმას ამბობს, რომ 3 დღეშიო იმასო ოცნებას მოუსწრებენ ისინიო, პასუხსო განჩინებასო, ანუ წარმოებაში არ მიიღებსო უბრალოდ მათემატიკა არ მიცემს ამის საშუალებას. თუ ასე არაფერი გამორიცხული არ არის, არაფერი გამორიცხული არ არის. ესე იგი ამ 3 დღის ვადაში კი არა, ხვალვე რო თქვა, რომ არანაირი ხარვეზე არ არის, ხვალვე არეგისტრონ იქო 3 დღის ვადაზეა საუბარი. ხვალვე დაარეგისტრირონ და შემდეგ უკვე განჩინებაც მაგალითად გამოაცხადონ პარასკევს და თქვან რომ ეს რადგან იყო high profile case-ი და რადგან ეს ხდებოდა. საფოთ განვიხილეთ. ხო, განვიხილეთ და ეს შეეხებოდა კონსტიტუციურ პრიმატს, რასაც ქვია მაგალითად ხმის ფარულობა, რასაც ქვია მაგალითად 24 მუხლი, რომელიც ასევე არჩევნების თავისუფლებას ეხება. ასე რომ ეს კირიკითაც შეუძლიათ რომ აი თავის განჩინებაში ესე დაასაბუთონ. ანუ არაფერი გამორიცხული არ არის და ნუ მაგრამ ეს რო გააკეთონ ხალხო ეს იქნება არ ვიცი იურიდიული ნონსენსიც აღარ იქნება ეს სხვა რაღაცა იქნება და ასე რომ მე არ გამორიცხავ. ანუ ამის გათვალისწინებითაც 25-ში თუ უფლებამოსილების ცნობა მოხდება პარლამენტის თქვენი შეფასებით იქნება პირდაპირი მნიშვნელობით კონსტიტუციის და კანონის დარღვევა. ანუ თქვენ გულისხმობთ რომ ამ სამ გათვალისწინებითაც და პრეზიდენტიც რომ არჩანიშნავს ორშაბათს რა თქმა უნდა ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას დიდი იურისტი არ ჭირდება, დიდი კონსტიტუციონალისტი არ ჭირდება ამას რომ როდესაც შენ მინიმუმ 2 მუხთან მიმართებაში გააქვს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში კიდევს ამ დროს გააქვს საერთო სასამართლოში მიღებული ისტორიული გადაწყვეტილება რომელიც მიიღო მოსამართლე ხუჭუამ, რომელიც მერე სასწრაფო წესით გაუქმეს აპელაციაში, რა თქმა უნდა. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ეს სრულიად დასაშვებია, სრულიად მისაღებია, რომ ის გადაწყვეტილება, რაც საერთო სასამართლოში იქნა მიღებული, ამით ეს როგორღაც გაანეიტრალონ და ყველაფერი ისე გააკეთონ რომ საკონსტიტუციო სასამართლოში პრეზიდენტის სარჩელსაც და პარლამენტარების სარჩელსაც ყოველგვარი ესე ვთქვათ პერსპექტივის უნარი მოუკლან. კი ბატონო, ხო ეს შეკითხვა ამ ნაწილსაც მოიცავდა მათ შორის, თუ კი უკვე საკონსტიტუციო სასამართლოში ანუ ამ ორშაბათამდე მიღებული არის გადაწყვეტილება. ასეთ შემთხვევაში როგორია თქვენი პარტიის გეგმა 25 ნოემბრისთვის, ორშაბათისთვის, როდესაც ოცნება აპირებს შეკრებას? დიახ. ჩვენ ფიქრობთ რომ როგორც აი პროტესტან დაკავშირებით, პერმანენტულ პროტესტან დაკავშირებით მოგახსენეთ, 25 ნოემბერი ეს არის ის დღე, რა თქმა უნდა, თუ ისინი პირველი სტომის მოწევას დააპირებენ კიდევ ერთი სილის გაწვნა ჩვენი ამომრჩეველისთვის, რომელსაც ხმა მოპარეს, რომელსაც გაუყალბეს, ამის კიდევ ერთი ნაბიჯით დაკანონების მცდელობა, უკანონობის დაკანონების მცდელობა მათ მიერ და ჩვენი პროტესტი რა თქმა უნდა იქნება ურყევი და ჩვენ პოლიტიკურ ძალასთან ერთად ამას რა თქმა უნდა გავაპროტესტებთ ბოლომდე. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ბოლოს შეკითხვას პრეზიდენტის გეგმაზეც დაგისვამთ. როგორც ვიცით, ორბელიანების სასახლეში თქვენი პარტია არ ყოფილა გუშინ წარმოდგენილი, არც ერთ წევრი არ ყოფილა თქვენი პარტიიდან. გადავამოწმეთ, ვიცით დაზუსტებით, არც გამოხმაურება ყოფილა ოფიციალური. მოგწონთ თუ არ მოგწონთ პრეზიდენტის შეთავაზება? ნახეთ, ჩვენ პრეზიდენტთან გვაქვს ძალიან ინტენსიური კონსულტაციები, ინტენსიური კონტაქტი, რა ვიცი, გუშინ ვინ იყო ასე ხელაღები თუ ვერ ვიტყოდი რო ჩვენგან ვინმე არ იყო, ვერ ვიტყოდი ეს. კარგი, გადავამოწმეთ თქვენს პარტიაში მათ შორის და არ იყო არავი თქვენის პარტიიდან. გადავამოწმეთ მაინც. ჩვენ რა თქმა უნდა ვეთანხმებით პრეზიდენტის
ამ განცხადებას, სადაც ის ამბობს, რომ ეს არჩევნები გაყალბდა, ეს არჩევნები არ იყო თავისუფალი, არ იყო გამჭვირვალე. ჩვენ თავის დროზეც ვამბობდით, ადრეც ვამბობდით, რომ ერთ-ერთი ინსტიტუცია, რომელიც პრეზიდენტის ხელშია, ის ძალიან დიდი როლის, მას ძალიან დიდი როლის თამაში შეუძლია არჩევნების. და ზუსტად ამის დემონსტრირება იყო გუშინ პრეზიდენტის განცხადება, მან შეაფასა ეს არჩევნები როგორც არადემოკრატიული, როგორც გაყალბებული, როგორც თავი არათავისუფალი და მან ასევე თქვა ის, რომ აუცილებელია ახალი არჩევნების ჩატარება, რა თქმა უნდა ახალი CSKO-ს პირობებში და იმ სქემების მოშლის პირობებში, როდესაც არც სუსი, არც იუსტიციის სამინისტრო თავის სიების გაყალბებით, არც CSKO და არც სხვა ადმინისტრაციული რესურსი არ იქნება აქ ჩართული და ვინაიდან სხვანაირად თავისუფალ და გამჭვირვალე არჩევნებს ჩვენ ვერ მივიღებთ.